ადრე მოვიდა. მაგას ჯობდა ფული მოგეტანა. არ გეხმარება სახლის საქმეებში. შენ რა მოსამსახურე გონი ვარ? გეხმარება. გერჩივნე სამსახურში გელო. არ ჩუქნის ყვავილებს. ვაი. მეზობელი. ახო. სხვადასხვა ჩვენი მეზობელი კახა. ყოველ კვირას ჩუქნის თავის ცოლს ყვავილებს. ჩუქნის. აა, სანადიროთ მიდი ხარ? არ გეუბნება კომპლიმენტებს. დედა მართალი იყო. თქვენ მამაკაცები, მხოლოდ ქორწინებამდე ხართ საყვარლები. გეუბნება. აა, დღეს საღამოს საქეიფოთ მიდი ხართ არა? მხოლოდ ბიჭები, ცოლების თამაში. თქმა უნდა, ყველა ცოლის გარეშე მოდის და შენ ხომ არ წახვალ ცოლთან ერთად?